ბევრი არ გვინდაოთ. ეხა მაგათ ვანახებთ როგორ უნდა ხელების ქნევა. შეიძლება ხორხი ამ მაგალიჯოს. პოლიცმაისტერი ეხვეწებოდა, ხელი მაინც დარტყი, თავებს ნოურტყამთო. ჯერ იტირეს, მერე იჩივლეს. ძალიან ტრავმატული არის და პრაქტიკულად არის მოწინააღმდეგის განადგურება. არაფრით ნაკლები არ არის კულტურული კოდის დემონსტრაციისთვის. დაიღლია ვათ. აი ეს დაკრავო, და პერიოდი, ესეთი ბოქსის პერიოდი. სერიოზული პოდკასტი. მაპატიეთ რომ ჩავაგდე წინაკვირები, მიზეზი იცით, არ ვიყავი საქართველოსში, გავაჭერ გამოვაჭერი და დავბრუნდი მანამდე, ვლოგები მოგაციეთ. ხო და დღეს ძალიან საინტერესო, როგორ სპირდებოდით ადამიანია, ჩემი გვერდი, ჩემი ძმა და მეგობარი. ერთ-ერთი ის ადამიანი, ვინც სათავეში იდგა, როდესაც ხრიდოლი არ სწდებოდა საქართველოში და პროპაგანდა მიმდინარეობდა 93 წლები, მეგობრებო, სულ რაღაც 5 წლის ვიყავი ასე ხართ. ეს ადამიანი იყო სათავეებში დათო გულბანია ჩემთან. როგორ ახარ, ჩემო ძმაო, ეგ მითხარი. მოგესალმები, მშვენივრად მიხარია შენთან სტუმრობა. მე მიხარია რომ აქ ხარ. ამ შვენიერ სტუდიაში წარმატებებს გიშვენ და იმედია ბევრ საინტერესო თემაზე. მეც მაგის იმედი მაქვს, შენ ერთ-ერთი ეგეთი კაცი ხარ ძმაო, იცი როდის გნახე ბოლოს? როდის გნახე ბოლოს? დიდი ხნის წინ. ძალიან ბევრი წლის წინ. ძალიან ბევრი წელი გავიდა. Ну, იმ ფილმზე მუშაობა თავისთავად, იქიდან გავიდა ერთი 10 წელი. იმის მერე კი. და კიდე გადავიკვეთეთ ერთი ორჯერ. ერთი ორჯერ. მარა ნუ დისტანცია. მარა შეცვლილი, აი ეგ თავისთავად კომუნიკაციას ვიყო. შეცვლილი ვაფშე ახალ დავიწყოთ მაქინან. იხა. ერთი პატარა ჭაღარა არ გაქვს ბავო მომადებული. რა ახალგაზრდაც ვიყავი ეგ მე დავბერთ მაგარ მაგრამ მე შემოვხედე რა ჯეილი გახსოვარ და მე ნახე ბიჭო ნახე. კი ბატონო. მიწყაი რა ხდება ახლა ხრიდოლის ამბებში მომიყევი? აა მოკლედ ნორმალურად მიდი საქმეები იმ პერიოდის განმავლობაში. ორიოდო სიტყვით, ანუ შემხებლობა საიდან დაიწყო? ჩემი 90-იანი წლების მერე, 93 წელს იცი რა ძიმე პერიოდი იყო. სმენია, მე გეტყვი რომ პატარა ვიყავი, მაგრამ ხო, სმენია. ჩემი გადაკვეთა ამ საქმიანობასთან მოხდა შემდეგ ნაირად, რომ პირველი ჩვენი პრეზიდენტი ვინც იყო ჩემი მეზობელი ლევან კიკალიშვილი, რომელმაც ბიჭებს შემოგთავაზა რომ უკმად დგომას ხوار გირჩევნიათ რამე საქმიანობით დაკავდით და ესე თქვა. აი შემოთავაზება. ნამდვილად კი და ესე თქვა მთელი ეს უბნის ბიჭები მოხვდით იმ კონკრეტულ ლოკაციაში. 13 წლის რა დაახლოებით. კახა ჯერ კახას არ იცნობდი? არა, კახას არ ვიცნობდი. მაშინ ეს საქმიანობა ახალი დაწყებული იყო, ფედერაცია ახალი ჩამოყალიბებული იყო. მანამდე მიდიოდა მუშაობა, მასალების მოგროვება, ანუ პირველი თაობა, ვინც იყვნენ პიონერები, ასე ვთქვათ, კახა, ლევანი, ეს უფროსი თაობა. და შემდგომ პირველად დოლიძეზე იყო დარბაზი, სადაც მომიწია შეხვედრა ამ საქმესთან და კახა იგავიცანი და იმის მერე შევეხი ამ საქმეს. კახა უფროსი იყო შენზე? კი, კი, კახა უფროს 70. მახსენებთ, ახსნით მეგობრებო, ვიზია საუბარი. კახა ბერზანაძე, რომელიც სამწუხაროდ ახალგაზრდა, გარდაიცვალა და ძალიან დიდი საქმის წამოწები იყო და ბევრი კარ საქმეს ჩაუყარა საფუძველი. ძალიან, თუნდაც იმის გამოძახილია ეს ყველაფერი. მოდი ორი სიტყვით ახსნათ, ვისაც მარტო სიტყვას მენია, ხრიდოლი, ხვდები? ქართული ტრადიციული ორთაბრძოლა, ესე შეიძლება? ხო, ანუ თვითონ ხრიდოლი არის ერთ-ერთი ნაირსახეობა, კრიობის ნაირსახეობა, რომელიც მოიაზრებოდა თავისთავში ოსტატობის მაღალ დონეს, სადაც ერთი ხელით მიდიოდა შერკინებები რა, ანუ იმდენად ტრავმატული სკოლა იყო, რაღაც სპეციფიური ხისტი სკოლა იყო. და შესაბამისად აქედან გამომდინარე რატომღაც ესე კრებსითი სახელი დაერქვა მთლიანად ამ მოძრაობას, მოდი ესე დაარქვა. და თვითონ ამ საქმიანობაში, ამ ხრიდულში არის ძალიან ბევრი მიმდინარეობები. ანუ წლების განმავლობაში კახას მიერ და იმ პირველი თაობის მიერ დაწყებული კვლევების შემდგომ გრძელდებოდა კვლევები, იგულისხმებოდა ექსპედიციები, მოხუცების ჩაწერები, მათგან ინფორმაციის ამოღება, მერე საარქივო მასალების დამუშავება და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ საქართველოში როგორი მრავალფეროვნებაც გვაქვს, თქვათ, კულტურული მიმართულებით, ცეკვაში, სიმღერაში, კუთხურად, ხო, რა თქმა უნდა, კუთხური ნაირსახეობების სპეციფიკების გათვალისწინებით, ასევე ჩაშლილი იყო სახეობები, როგორც ჭიდაობის მიმართულებით, კრიობის მიმართულებით. ფოლკლორისისა, რა, კუთხური ფოლკლორი. ხო, ანუ ასევე განსხვავდებოდა ფსიქოტიპებად, ქონდა მორგებული თითოეულ კუთხეს, მოდი ესე დავარქვათ. აი, საინტერესოა ფსიქოტიპების. ხო, ანუ რაღაცნაირად ახლა თქვა, გურულები ცოტა სხვა ხასიათის არიან, მეგრელები სხვა ხასიათის არიან, სვანები სხვა ხასიათი და თან ეს კულტურული ზეგავლენაც მოყვებოდა. ხა მაგალითად სვანებისთვის დამახასიათებელი იყო რაღაც მოკლე ხელშუბები, რომელსაც ყოველდღიურ ყოფითში იყენებდნენ და ამავდროულად სატევრები ციტყვაზე, ბრძოლის სახეობები, ხო? სამეგრელოში ცხენზე ჯირითი და ცხენიდან შეხვა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია. მე ხლა
ჩემი დამოკიდებულებიდან თეორიულ ნაწილთან ძალიან დიდი მონდომებით არ ვიყავი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემხებლობა მქონდა და შემდგომ გვიწევდა პირადად მე და ჩემს მეგობრებს დემონსტრირება ამ ყველაფრის და ეს 90-იანი წლებიდან პრაქტიკულად ყინულს ვამსხვრევდით იმ კუთხით, რომ ძალიან მაშინ კარატე ძალიან ეს აღმოსავლური ორთაბრძოლები ძალიან პოპულარული იყო და შესაბამისად ასე თქვა პიკზე იყო კინოები რაღაცა რუსლი და რუსლი ჯეკი შენი და ვანდა მე ასე შემდეგ ხო რა თქმა უნდა და ნუ ცოტა скеპტიკური დამოკიდებულება ქონდათ, იმიტომ რომ იმდენად პრაქტიკულად ჩვენს ცნობიერებაში კომუნისტების პერიოდის განმავლობაში იმდენად ამოღებული იქნა, რომ ჩვენ რაღაცა ჩვენი სპეციფიური საბრძოლო ხელო მაგინდა ვისაც ჯეკი ჩანი და ბრუსლი მოწონდა ხრიდოლის მიმართ ქონდა скеპტიკური დამოკიდებულება. რა თქმა უნდა, ეხლა ნუ სიმართლეს თვალებში შევხედე. ხო, ხო, იცოდეთ ეხლა რაზე ალაპარაკე, რომ ცაა სასაციო ფრაზა იყო ეხლა. ანუ კარატეს წევს მოდი ასე ვთქვა, სიტყვა. არა, მოდი ესე ვთქვა რა, კარატეს და თვითონ აღმოსავლურ სისტემებს ქონდათ რაღაც თავისი ასე ვთქვათ პოლიტიკური მიმართულება, რომ ამ სახეობებით ნერგავდნენ თავის კულტურას, რაც რა თქმა უნდა მათი მხრიდან და თან ხარს უჭერდნენ რა. და სამწუხაროდ ბევრად კარგად ორგანიზებული იყვნენ და შესაბამისად კინოინდუსტრიაც მხარს უჭერდა რა თქმა უნდა და საზოგადოებაც რაღაცა ეძებდა ასე ვთქვათ წერტილს, სადაც შეეძლო რეალიზება ამ უნარების, რომ ეს სწავლად და გამოიყენებინათ. შესაბამისად ვიყავით თეთრი ყვავები ვით პრაქტიკულად, რომლებიც გამოდიოდით ამ შეჯიბრებებზე, ვატარებდით საჩვენებლებს და ნუ იყო რომ აი რა სად ვიცოდი და რას ვიგონებ და შესაბამისად ესე დამოკიდებოდა მე წლების განმავლობაში. ბაში უკვე როდესაც არამარტო საჩვენებლებით, არამედ უშუალო შერკინებებითაც შევხვდით ერთმანეთს და რაღაცა ტოლი დაუდეთ უკვე ასე თქვა მათ ტიტულოვან მებრძოლებს, მეტი პატივისცემა გაჩნდა და რაღაც საბოლოო ჯამში დაიმკვიდრა. რა თქმა უნდა, ეხლა ისეთი ორგანიზებული სამწუხარო დღევანდელობამდე ვერავართ აღმოსავლურთან შედარებით, იმიტომ რომ იმას ბევრად უფრო ძლიერი მხარდაჭერა აქვს თვითონ თუნდაც სახელმწიფოსგან. იბად გაიგონა მეკითხა, არავით არის არაფერი? არა, რა თქმა უნდა, არის დღევანდელ დღეს გარკვეულწილად. ეხლა ამ წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა ახალი ორგანიზაცია, ეს არის საქართველოს სპორტის ტრადიციული სახეობებისა და თამაშობების ასოციაცია. აჰა. ამ ასოციაციაში გაერთიანებული არიან ის პირველი პრეზიდენტები, ლევან კიკალიშვილი და კობა ჭუმბურიძე, რომლებიც იყვნენ სათავეებთან, ანუ ლევანი იყო პირველი პრეზიდენტი, ვინც მე და ჩემი მეგობრები და იმ თაობიდან მე დავრჩი. რა მე კარგი გააკეთეთო ხო? მე დავრჩი, ასე ვთქვათ. შემდგომი ერთ-ერთი პირველთაგანი იყო ასევე კობა და შემდგომ მათ ასე ვთქვათ ძველი თაობის მხარდაჭერით ეს ასოციაციამ შემოიკრიბა ის ძველი ასე ვთქვათ ხალხი, რომლებიც მეტნაკლებად გარკვეული ინდივიდუალურ აქტივობებზე იყო გადასული, მათ შორის ვთქვათ ხრიდოლის აკადემია, რომელსაც მე ხელმძღვანელობდი წლების განმავლობაში, მათ შორის ახლა შემოუერთა ხორული, ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიმართულება შავფაროსნები, რომლებიც ასევე მერე გადაკეთნენ, ანუ ახალი ბრენდი განსახილებები. რა თქმა უნდა, და ეს ძველი ყველა ჯგუფები, რომლებიც კვლევით ნაწილში მუშაობდნენ, რომლებიც უშუალოდ საბრძოლო საპრეზენტაციო მიმართულებებში გავერთიანდით ამ ქოლგის ქვეშ და რაღაცა გადავწყვიტეთ, რომ მოდი ერთიანი სტრატეგიით წავიყვანოთ ეს მიმართულება, განვავითაროთ და შესაბამისად ცალცალკე კეთებასთან შედარებით ერთად კეთება უფრო რაღაცა მეტად პროდუქტიული არის. დღევანდელ დღეს ამ მიმართულებას ვანვითარებთ. გვაქვს ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, წავედით შერეული ორთაბრძოლების მიმართულებით და რატო? შემოგვემატა ჩვენს გუნდს ძალიან კარგი სპეციალისტი, მე ვთვლი, რომ საქართველოსში საუკეთესოა, ედიშერ გოგია, რომელიც წლების განმავლობაში იყო 10 წლის და 12 წლის განმავლობაში იყო საფრანგეთში და სწავლობდა ყველა ამ საბრძოლო ხელოვნებებს. თან ესეთი ისაა რა, ანუ საფრანგეთში აქ დამთავრებული უნივერსიტეტი. ხო და შემოემატა ეს ძალიან კარგი რესურსი. მისი მეგობრები დღევანდელ UFC-ს რამოდენიმე წარმატებული ვარსკვლავი არიან, ეხა ინგანო და განო ერთმანეთს რო ხდებიან, მაგის გუნდელები იყვნენ. და შესაბამისად ედიშერის მხარდა, ანუ ედიშერის ჩართულობით ძალიან კარგი ნაკრები შევქმენით, მემეტე არის ესეთი ნაკრები, ვისაც დააინტერესებს შენს მაყურებელს შეუძლია აღწერაში ლინკი იქნება თუ გვაქვს პეიჯი ან ასე გვაუჭველი, მაშინ აღწერაში ძალიან კარგი სპეციალისტები გვყავს, როგორც პროფესიული კრივის მიმართულებით, ასე ასევე
ყავს შერეული მიმართულებით, აილანდური კრივის მიმართულებით, მაგრამ ეს ყველაფერი რატო შემოვიმატეთ? იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად 90-იანი წლების მერე, სადღაც 95-16-დან, როდესაც პოპულარიზაცია დაიწყო შერეულმა ორთაბრძოლებმა, დაიწყეთ ამ ჩვენი შესაძლებლობების დემონსტრირება და ერთ-ერთი იყო, როდესაც ზურაბ ჩაჩანიძე გამოვიდა და საკმაოდ წარმატებებს მიაღწია, მაშინ ჯერ კიდე დაუხვე წავი წესების გომარეობაშიც კი რა. Да саболо ჯამში თulit რო გვინდა პოზიციონირება ამ ბაზარზეც, მოდი ესე დავარქვათ, იმიტომ რომ ჩვენ სასწავლო პროგრამაში მოვიცავთ იმუნარებს, რომელიც იწყება როგორც ჩოკბჯენიდან და შემდგომ ამოდის ზედა მიმართულებაში, ანუ ვასწავლით როგორც ქვემოთ ჭიდაობას, მოხჭობებს, ეხვებს, რა თქმა უნდა, თვითონ ამ მიმართულებით და რეალურად ჩვენი წინაპრებიც ახლა რა თქმა უნდა იმ დონეზე დახვეწილი სისტემები შეიძლება არ იყოს, როგორც დღეს არსებობს, იმიტომ რომ მიდგომები ძალიან მეცნიერული იყო, მაგრამ თვითონ მოსამზადებელი პრინციპები, რასაც ჩვენ ვაწყდებით, ხო, დაწყებული 6 წლიდან იწყებოდა ბავშვის აღზრდა და დამთავრებული სანამ ცოცხალი იყო პრაქტიკულად, იყო აგებული ზუსტად ამ პრინციპებზე, რა თქმა უნდა, კუთხურად, თავისებურად, და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ შეგვექვნა ეს ნაკრები, რომელიც კიდევ ერთხელ სულ 2 წლის ამარა საკმაოდ კარგ წარმატებას მიაღწია საქართველოს ერთ-ერთ საუკეთესო შეიძლება ითქვას. ყავს საქართველოს ჩემპიონები, გვაქვს ურთიერთობა უცხოელებთან და შესაბამისად ამ ბაზარზე პოზიციონირებთ. ასევე რამოდენიმე ძალიან კარგი პროფესიონალი მოკრივე შემოგვიერთდა, რომელმაც ასე ვთქვათ საკმაოდ წარმატებებსაც მიაღწია ჩვენს გუნდთან ჩართულობით. ერთ-ერთი არის შალო გუჩმაზოვი, რომელმაც, ნუ რა ვიცი, რამოდენიმე სამი ბრძოლა ძალიან მასზე ძიმე წონოსნებთან და ორი პრაქტიკულად ნოკაუტი დაამთავრა. ხო და ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ წარმატებებით მოვხიბლოთ ადამიანები და ვთქვათ, რომ ქართული საქმე, რა თქმა უნდა, არის წარმატებული, რაც თავისთავად მიზიდულობას ქმნის ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი პროპაგანდა ეგ არის. ერთ-ერთი ეს მიმართულება, რომელზეც ასევე მეორე მიმართულება არის, საჩვენებელის მიმართულება. აი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, ორად იყოფა რა, მე რაც მახსოვს ჩემთვის, ორად იყოფა და ერთი იყო რაღაცაი შოუს თბილისობაზე, რომ შეიძლება გამოვიდეს პერფორმანსის დონეზე ეგეთი, და მეორე, ნუ ეს ორთაბრძოლო, რომელიც პრაქტიკული არის. დღესაც ეგრე არის, ანუ არის მეორე მიმართულება. არის მეორე მიმართულება, კიდე დაემატა რამოდენიმე მიმართულება, მათ შორის არის ერთ-ერთი კვლევითი მიმართულება, ანუ მოდი ხა საჩვენებელ მიმართულებას, ან შოუს მიმართულებას, ასე თქვა, ცოტა გავშლი. შოუს მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ უშუალოდ იმ ტრადიციული კუთხური სტილების წარმოჩენას და პრეზენტირებას იმ თავისი ინდივიდუალური რაღაცა ხელწერით, რომელიც მისთვის იყო დამახასიათებელი, თქვათ, მაგალითად ხევსურული ფარიკაობა იყო ძალიან სპეციფიური სკოლა, თუშური სკოლა იყო ძალიან სპეციფიური სკოლა, თქვათ, მიჯვრით მუშაობა იყო თავისებური სკოლა, სვანური ხანჯლით მუშაობა, თქვათ, მაჯურა, ცალხელა და შესაბამისად ეს საჩვენებელი მიმართულება ზუსტად ამ სადემონსტრაციო მიმართულებით მუშაობს და ემზადებიან გოგონები და ბიჭებიც და გამოდივარ და ვაჩვენებ. ანუ ამით ვცდილობთ როგორც საქართველოსში პოპულარიზაციას, ასევე ანუ ვაგრძელებთ იმ ტრადიციას, ეხლა ისე აღარ გვიწევს როგორც 90-იან წლებში, უკვე ხალხმა გაიგო და დაიჯერა, რომ მართლა არსებობდა თურმე და ლოგიკურად რო დაფიქრდე, შეუძლებელია თუ ამხელა კულტურა გაქვს რაღაცა, თქვა, ცეკვაში ხო არ ქონდეს და პლუს რო გადახედა ისტორიაში, სუომი აქვს, უთავსიცავს და სუომის რეჟიმში არის. სუპრაქტიკულად ყველა დიდმა დამყრობელმა ჩვენთან ბატონო, აუცილებლად უნდა ქონდეს რაღაცა მინიმუმ და გაგვჟუჟა, ხო? არაერთხელ. როგორ გადავრჩით, ხო? იგივე დავით აღმაშენებელმა თუ შეძლო სასწავლების ჩადენა და ასე შემდეგ, ხო? ანუ როგორ არ უნდა არსებობდეს რაღაც შენთვის დამახასიათებელი ის საბრძოლო მომზადების სისტემა, რომლითაც ჩვენ თქვა ვახფრთოვანდებით, რომ აი ვარ კარატე რა მაგარია, უშუ რა მაგარია, ხო? არავიზე ნაკლები ისტორიული ბეკგრაუნდი, მოდი ესე თქვა, არა გვაქვს და შესამამად. აკეთე რა მაინტერესებს მაპატიო რა გაწყვეტინებ აი სიტყვაზე ყველაფერს აქ. მე ხა მახსოვს რამდენიმე თვის ორი სიტყვით რო გითხრათ, ძალიან ადრე დაახლოებით 10 წლის წინ იგეგმებოდა ფილმის გადაღება და ვინც თამაშობდით მსახიობები, გადაწყდა რომ ფიზიკური მომზადება, იქ ილეთების ქორეოგრაფია ყველაფერი გაკეთებულიყო ხრიდოლისტებთან ერთად, მაშინ გავიცანი დავითი და დაახლოებით ნუ მინიმუმ 4-5 თვე ერთად მუშაობდი, დავდიოდი მსახიობები და ნუ ხალხო, ну, беори спорти сахეობა მიცდია. Ну, а ეხაც აი კრივში რაღაცებს ბოლო 2 წელი, მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნები, ჯერ სპეციფიკა ვარჯიშების, მაგაზე ცალკე მინდა ვისაუბრო. და მე ის მრავალფეროვნება, რაც მე იქ ნახე,
ნუ აი ძალიან ისეთი გამოცდილება იყო, რომელიც მთელი ცხოვრება გაყვება. იცი რა მინდა კითხო? აი ხო აქ ყველა სტილს სიტყვაზე რაც ვახსენეთ, თავისი რაღაცა აქვს, აი თავისი. აა ხრიდოლს აქვს აი ექსკლუზიური რაღაცეები, რაც მარტო აი ნიშანწყალია ჩვენი, რა მარტო ჩვენ გვაქვს ეგეთი ილეთი ხრიდოლში. სხვაგან სიტყვაზე ეგეთი რაღაცა არ არის. ან მოხჩობის რამე ეგეთი სტილი, ან დარტყმის რაღაცა განსხვავებული ფორმა. მოკლედ ესეთ რაღაცას ვიტყვი, დღევანდელ დღეს ცოდნა იმდენად გახსნილი არის და იმდენად მეცნიერულად დაიწყეს ამ ყველაფრის, რომ რა თქმა უნდა ადრე როდესაც ეს ინფორმაციული მიმოცვლა არ იყო, იყო ეგეთი რაღაცა დამახასიათებელი მომენტები, რომელიც რა თქმა უნდა იყო დამახასიათებელი კონკრეტულად თქვა ერთი სახეობისთვის ან ერთი კუთხისთვის. ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, აი რომ თვალყურს ხო ვადევნებ ეხლა, აი როგორ ვითარდება ზოგადად კინოინდუსტრიაში გინდა ზოგადად სახეობებში, ანუ პრაქტიკულად ერთმანეთისგან მიდის, ანუ ცოდნა ერთმანეთის მსგავსია, უბრალოდ ყველას ქონდა შესაბამისად მისადაგებული, მოდი ესე ვთქვათ რა. და ესე ძალიან გამიჭირდება რაღაცა კონკრეტული მომენტის გამოყოფა რაღაც, თუმცა გადასულია ეფექტურობაზე. ეხლა არის რუსულად ეგრეთ წოდებულ პრიკლადნოი, აი გამოყენებით უნარებზე უფრო არის. რატო დავხარჯო ზედმეტი სიტყვაზე, რატო იმოძრაო ზედმეტა, თუ ნაკლებად ეფექტური იქნება, ან ყველაფერი გამოდერნიზირდა იმაში. თან ესე გავყოთ რა, ზოგადად არის ესეთი, არის სპორტული მიმართულება და არის საბრძოლო მიმართულება. სპორტული მიმართულება თავისი ფსიქოლოგიური მომზადებით აბსოლუტურად განსხვავდება საბრძოლოსაგან, იმიტომ რომ საბრძოლო მომზადება თავისი ფსიქოლოგიური განწყობით ძალიან ტრავმატული არის და პრაქტიკულად არის მოწინააღმდეგის განადგურებაზე. ანუ ამას ყოფითობაში ვერასწავლი ადამიანს, არ შეიძლება უბრალოდ, იმიტომ რომ თუ ამას ადამიანი ვერ აკონტროლებს, როდესაც ადამიანს ასწავლის ისეთ ალაგებში დარტყმის მიყენებას, თქვათ, რომელიც პრაქტიკულად დაუცველია, ხო, ახლა სპორტში ეს არ მოსულა, თვალში, მაგალითად ყელში, ამიტომ ამ მიმართულებით და გამიჯნოთ ეს, ხო, რა, არის ომის რეჟიმი და არის სპორტის რეჟიმი. ისედაც არის ერთმანეთისგან გამიჯნული, ამიტომ იყო, ანუ მოსამზადებელი სავარჯიშოები და სპორტული მიმართულება არის აბსოლუტურად სულ სხვა, რა თქმა უნდა, ახლა საკმაოდ ეფექტურია კიდეც, გააჩნია ვინდგა შენს წინააღმდეგ, მაგრამ შეიძლება შევხვდეს ისეთ პიროვნებ, რომელიც აი ამ უნარებით იყოს და ძალიან ბევრი წლის ნაშრომი ჩაგეხაროს. კი, ეგრე შეიძლება ნამდვილად ვხვდეს, კი ბატონო, რამდენი შენი აგურაგურ ნაშენები იმიჯი დაგინგრიოს ერთი დარტყმით, ბორჩეს ყველაფერი, ხო? ხო და, აგედან გამომდინარე, იმ კითხვას რო დაუბრუნდი, რაღაცა სპეციფიური. მართალი გითხრა, ჩვენ პირველ წყაროებთან კი ქონდა შემხებლობა, აი თუნდაც იგივე ხევსურული მიმართულება რო ავიღეთ, მოდი ესე გამოკვეთოთ, ხო? აი იქ არის ძალიან საინტერესო ინსტრუმენტები, ეგრეთ წოდებული სათითეები. უი, მე მაგაზე ცალკე მინდოდა მე. აი მე კავკორაზე ალაპარაკი, რომ იცოდე. თუ ფოტო ხო იქნება Google-ში ალბათ სათითე. აი ხა მოვანათებ აუცილებლად, ან დავით ჩამიგდებს ხალხო, ნუ აი როგორი რაღაცა იცი რო უყურებდა, მინდა რო გემართება მარტო. მომიყევი მაგ სათითე სამ. ხო, ანუ აი სათითე მაგალითად ძალიან განსხვავებული საბრძოლო ინსტრუმენტია, მოდი ესე დავარქვათ. ეს არის თითზე მოსარგები წვეტიანი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფორმის, ხო? სხვადასხვა ფორმის და სხვადასხვა, ანუ არის ლესულების, არის ხეულები, არის დოლაბები უფრო ასე ვთქვათ ჩამტრევაზე მუშაობდნენ, არის ეკლებიანი, რომელიც და თან ეს ყველაფერი იყო, მოდის აი იმ ჯერ კიდე არქაული პერიოდიდან, იმიტომ თავისი ფორმებით, ხო, ის მზეს გავს, ის იმას გავს, ის იმას გავს, ანუ სიმბოლურადაც გადმოყოლილი არის რა. თუმცა საბრძოლო დანიშნულებაში არის ძალიან პრაქტიკული და ძალიან ვერაგი არაკი რა, საშინელი, ხო, ანუ ახლო ბრძოლაში ეხლა და ჩვენ როდესაც საჩვენებლებს ვაჩვენებდით, აი ეს რაღაც ესე რომ მოგიქნებს, ესე გააკეთებ რაღაცა ესა და მე სულ ერთ-ერთ ფიცას რო კითხეს ჩვენ ემო როგორ ხდებოდა, არაფერიო ტიმა, ესე დაიღლიავა. აი ეს დაკრავა პრაქტიკაში უფრო ბევრად არარომანტიკულია. ჩვენ გვეგონა რაღაც ძალიან სპორტულად და რომანტიზირებას უკეთდი და იმან მოიცა საერთოდ. ვაფშე არ არის ეგრე, ხო? ვაფშე აძროთ ხო? ძალიან გამილამაზეთო, სკალპელი მოხადა, ხო? თავზე უკუც რო გადაიხდიდო, კაცო, ესე ქონაოს თმებიო გადაგლეჯილ, გადმოგლეჯილ. თან რაც დამახასიათებელი იყო, რომ შესაძაც ოჯახში შედიოდნენ ან სადმე იყო, იარაღი რჩებოდა, ერთადერთს რასაც იტოვდნენ, სათითის უფლება ქონდა და მე თუ რამე შარი მოხდებოდა, მიდიოდა ერთ
ერთმანეთის ლეწვა გლეჯვა. სათითეთ. თითქოს ხმალზე ნაკლები ხო? ანუ ამ თიძე არის, ხო? წერა თიძე არის. თუნე ეს თიძე შეიძლება. ანუ სხვადასხვა მაგალითად ჩვენ რაც ქონდა შემხებლობა იყო სვანეთში მსგავსი ოღონ 4 თიძე როგორც კასტეტის პრინციპი. ხო, ანუ სხვადასხვა მიმართულებებით აი მაგალითად ხო გვაქვს ნანახი ფილმებში რომ ნინძებს რაღაცა კოქწები ქონდა ხო რაღაცა აი მაგაც ვამბობ რომ აი მაგალითად ეს სათითე მე რასაც ვაკვირდები აი არც არ შემხვედრი აი რაღაცა განსხვავებული არაფერი არ მინახავს ანუ არ არსებობს რა რაღაცები მიახლოებით არის მაგრამ ინფორმით რა ფორმითაც თქვა აქ იყო არ არის რა და ძალიან სამწუხარო ის არის რომ ჩვენი პერიოდში მოგვიწია როდესაც ძალიან ის თაობა პრაქტიკულად რომელსაც აი ძველ შემხებლობაში იყო იმ რეალურ მოქმედებებთან აღარ იყვნენ პრაქტიკულად რა და ესე რო პირველ წყარო გაგეკო ხო ხო აი რეალურად უფრო ჩავყოლილიყავი თუმცა რა ნუ ვისაც მიუსწარი და შევძელით და პრაქტიკულად ის ადამიანები თითქმის აღარავინ აღარ არიან ცოცხა იმიტომ რომ მაშინაც უკვე ჭარმაგი მოხუცები იყვნენ 90-იან წლებში და ასე ვთქვათ მე მოგვიწია ჩვენი ფანტაზიით და ჩვენი გამოცდილებით შეგვევსო რაღაცნაირად თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ეს პროცესი დღემდე გრძელდება და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად აი თუნდაც კვლევით ნაწილზე მინდოდა ერთი ხო არის თქვა სპორტული მიმართულება მეორე საჩვენებელი მიმართულება მესამე არის თქვა ერთ-ერთი კვლევითი მიმართულება კვლევითი მიმართულება მოიაზრებს თავის თავში იმ მცირე ადამიანთა ჯგუფს რომლებიც დაინტერესებული არიან წყაროებზე მუშაობით, არქივებში მუშაობით და იმ ჯერ კიდევ თქვა, რასაც ჯერ კიდევ ვერ მიაგნოვენ პირველმა თაობამ იმ მასალების უფრო ასე თქვა, სიღრმისეულად ჩაყოლებაზე, ახალ ინფორმაციების ამოძიება, ერთმანეთთან შედარებები რამდენად შესაბამისობაში არის და ამის სისტემატიზირება ხდება და ახლა ვცდილობთ რომ რაღაც პატარა წიგნების დონეზე დავიწყოთ მათი გამოშვება. მათ შორის მათ შორის თქვათ მაგალითად ერთ-ერთი ჩვენი მკვლევარი ვინც არის ლევან დვალი დვალიშვილი იმუშავა ახლა ძალიან საინტერესო მასალა მოკრიბა რომელიც სხვათა შორის რუსულ საიტზე დაიდო ეს არის ელიზარაშვილებზე ლაპარაკი რომლებსაც სომხები ამოდნენ რომ იყვნენ სომხები რა ერთ-ერთი უსერიოზულესი მჭედლები იყვნენ თბილისელი მჭედლები იყვნენ რომელიც ზლატოუსტის ქარხანაში ასე თქვა ძალი წაიყვანეს რუსებმა რა და ეს ტექნოლოგია წაიღეს რა თვითონ ლითონის დამუშავების და მაგის მერე ხდება ეს რუსული შაშკა ერთ-ერთი საუკეთესო იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიური პროცესი აღებული იყო აქედან ხო ნუ აიღეს ყოველ შემთხვევაში ეს ჩვეულებრივი დამახასიათებელი იყო ყოველასთვის იმიტომ რომ ყოველას ცდილობს რომ რაღაცა ინდუსტრიული შპიონაჟი დღესაც არსებობს, რომ ტექნოლოგიები უნდა წაიღოს და ეხლა იმას არ უნდა შპიონაჟი მოკიდა და წაიყვანეს. მოკიდა და წაიღო იმ ეპოქაში მიცუმეტეს. ხო და მეორე იყო ესეთი, რომ მიდიოდა თითქოს ის, რომ ესენი არ იყვნენ ქართველები და ამ ლევანმა თქვა და კვლევის საფუძველზე დაასაბუთა, რომ ესენი არიან ქართველები და შესაბამისად აი რაღაცნაირად ეს ჯგუფი მუშაობს ამ კუთხით, რა რომ უმაგრებს იმ თეორიულ ნაწილს აი ასე ვთქვათ საჩვენებელ ნაწილს იმ თეორიით რომ ბექგრაუნდს უკეთებს რომ ასე ვთქვათ რეალურად ეს ყველაფერი არის არა ციდან და ერთი ადამიანის ფანტაზიის ან ჩვენი ნაყოფი არამედ რეალურად არსებულზე და ისტორიული წყაროა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ახლა ეს ლიტერატურა რო არსებობს უკვე ძალიან მაგარია ხო მაგაზე მიმდინარეობს მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება რომელიც გვაქვს ძალიან ასევე საინტერესო ახალგაზრდებისთვის ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციის კუთხით ეს არის გარისობა, ეს არის ველზე გაყვანა ახალგაზრდებს. გარისობა. გარისობა, ხო, მაგ მიმართულებას არჩილ გოგალაძე ხელმძღვანელობს. არჩილი არის ფუძემდებელი ქართულ არმიაში, ეგრეთ წოდებული სკოლა ვიჟივანია, ვინც დანერგა და შექმნა, მისი შექმნილი არის და დაწერილია და ლიტერატურა ხელმძღვანელობენ და დღემდე თვითონ მოქმედი სამხედროა. და რა ვიცი ძალიან დიდი ხანია ბავშვები დაყვავს ვასწავლეთ ბავშვებს ელემენტარულ კულტურას მოქცევას სალაშქრო დონიდან დაწყებული და კარგი სიტყვა ახსენე არ არსებობს რომ არ გაგაწყვეტინო მეგობრებო ხა მინდა იმის გარდა რომ მე ატყობთ რომ მოხიბლული ვარ ამ თემით ხო და ნუ იმის გარდა რომ დავითი მეგობარია და გულშემატკივრობ თემას ეს ჩემ პრაქტიკას და ჩემი თვალით რაღაცეები რო არ მენახა კიდე ერთხელ ვიძახი ეს თანთებული არ ვიქნებოდი როდესაც წავედით გადაღებაზე ნუ როგორც ვთქვით რაღაცა გამოკვრთნეს რაღაცა ქორეოგრაფია გავაკეთეთ მაგრამ ამ ბიჭებთან ერთად დავით ხელმძღვანელობდა ჩვენ ხელა ბიჭებს ასაკით მე მგონი ტოლები ვიყავით მაშინ და წავედით ბანის ხეობაში სადღაც თებში გადავიკარგეთ რაღაცა ერთი კვირი ტყეში. კაი. ნუ ფანტასტიკური დრო ხო ვატარეთ თან საქმე თან გადაღება თან ამბავით რაღაც მაგრამ აი თვით გადარჩენა ახსენე ხარ ამ. რასაც იქ ბიჭები აკეთებდნენ
ჩვენ მსახიობებს რა გვეგონა, იცი რომ ცოტა როგორ უყურებდით, იცი რომ ჩვენ ვართ რაღაცა იმ მომენტში 21 საუკუნეში, ეს ტიპები გადმოვიდნენ გამოქვაბულებიდან და იდეალურად იციან როგორ გადარჩნენ. ანუ როგორ რაღაცეებმა ქცნანახი ცეცხლის ანთება, არ ვიცი მაგას რა ქვია, როდესაც შენ გვერდით არის 15-მეტრიანი ცეცხლი და სიტყვაზე ვერ ხედავ. აი სიტყვაზე როგორ უნდა ჩამოფესვი რაღაცა. აი ეს ყველაფერიც ისწავლება? ხო, ზუსტად ეგ არის, ეგ ბიჭები იყვნენ იმ სკოლის გამო, ერთი პირველი საოცარი მოკითხვა ძმებს, აი კაცი ჭამიებზია საუბარი, კაცი ჭამიებზე. ზუსტად ეგ არის, რომ ანუ პრაქტიკულად ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის, აღზრდაში უნდა იყოს ბავშვისაც ჩადებული, იმიტომ რომ დღევანდელმა თაობამ პრაქტიკულად იმდენად მოწყვეტა ამ გაჯეტებმა და ანუ ბავშვებმა პრაქტიკულად ბავშვობა დაკარგეს ჩვენ დროს. მშობლები ჩვენ ქუჩაში გვეძებდნენ და აბა ამოდი და ეხლა კიდე ოვანტი გადი, ხო? ამიტომ ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი და სამომავლოდ ფიქრობთ, რომ განათლების სამინისტრომაც ამის პოპულარიზაციაზე უნდა იფიქროს, რომ გარკვეულ დონეზე, როგორც სამხედრო სასწავლო პროცესების რაღაცა ელემენტები ისწავლებოდა სკოლებში, ესე უნდა ისწავლებოდეს აუცილებლად და რაღაცა კულტურული გასვლები უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ ბავშვებთან ელემენტარული ურთიერთობა უნდა ისწავლონ ბუნებასთან, ხო? რომ აი ძალიან ხშირად ხდება, რომ ტყეში ხანძარი გაშტა ვიღაცის დაუდევრობით, ხო? რაღაცა ელემენტარულად შეიძლება ქილა დააგდო, მინა დააგდო და იმას მზერო დაანათებს, სულ არ ჭირდება, მაგრამ მე სიგარეტი გადააგდო, ხო? და როდესაც არ იცი როგორ უნდა მოიქცე იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, ანჩეულებრივ ხარ, რაღაცას მწვად შეწვავ, შენ წახვალ და გადაწვავ ნახევარ დღეს და სულ არ იცი და კი, გვაქვს მაგალითები. ეს ელემენტარული არის თითქოს და მაგრამ გარდა ამისა, მცირე რიცხოვანიერი ვართ, მუდმივ საბრძოლო მდგომარეობაში უნდა ვიყო წესით და შესაბამისად ყველამ უნდა შეძლოს გარკვეულწილად შეძლოს, ნუ ეს იდეაში მოიაზრება, ეს რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვერ შევლოთ, ეს სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილი უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ წილ რაღაცა ქვას დავდებთ აუცილებლად აგურს, რომ თუ ამ მიმართულებით დაიწყება, ჩვენ გვაქვს გამზადებული პროგრამა, რომლის ასე ვთქვათ პოპულარიზაციასაც შევძლებ და უკვე იმპლემენტაციასაც, დანერგვასაც უკვე სასწავლო პროცესებში რა. რა ასაკია, როდესაც შეიძლება დაიწყოს? აქ 6 წლიდან შეგვიძლია, ჩვენ ყავს, ანუ მაგის გვერდსაც ჩაგიგდებ და შეგიძლია ლინკი. ყველაფერი აღწერაში იქნება მაგალითად. ლინკი, ანუ გარისობის ლინკი იქნება, ვისაც დააინტერესებს, შეუძლია ჩაბოტკვირაობით, ბავშვები გადიან, ძალიან რა ვიცი, ბევრ საინტერესოს მეგობრებს იძენენ. ბომშობლებიც მიყვებიან თვითონვე და გამფირთვა არის მაგათვის. პირველი კომუნიკაცია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ბავშვები ხვანაირად ხედავენ თავის თავს, დამოუკიდებლობას სწავლობენ, ჯანსაღი ცხოვრების მოზიარენი ხდებიან, მით უმეტეს ამ ორი წლის განმავლობაში გამოკეტილ პირობებში და ბატონო კორონას. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება ასევე. მათ შორის არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მიმართულება ხალხური თამაშობები. ანუ ხალხური თამაშობების მიმართულებაში რა იგულისხმება? თამაში არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი კომუნიკაცია, ბავშვს მიაწოდო რაღაცა საჭირო ინფორმაცია და არა მარტო ბავშვს, ზოგადად უფროსებიც დიდი ბავშვები ვართ, ანუ იდეალურია. ჩვენ დავიწყეთ ასე ვთქვათ, აი კლევითმა ჯგუფმა დაიწყო თამაშობების სისტემატიზირება და შესწავლა და მე გამოვიყენე თანამედროვე მეცნიერული დაკვირვებები, რომელ წლებში რა ასაკები, რა უნარების განვითარება უნდა მოხდეს და დავიწყეთ მისადაგება იმ თამაშობების, რომლებიც მეტნაკლებად ასაკის მიხედვით ანვითარებდა იმ უნარებს. შესაბამისად ამ მიმართულებას ლევან კიკალიშვილი და მისი მეუღლე, ანუ ასე ვთქვათ, სამეცნიერო მიმართულებით უძღვებიან, მაგრამ ჩვენ ჩვენის მხრიდან, ანუ კლევით ნაწილში ვცდილობთ არქივების საფუძველზე მოვიძიოთ ის გაბნეული თამაშობები, რომლებიც არსებობს, მოვაგროვოთ ერთი ყულაბაში და მე უკვე აი ეს უფროსი თაობის მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე დავიწყოთ უკვე მისადაგება იმ თამაშობების და საომავლოდ ვაპირებთ გარკვეული ესეთი საინფორმაციო შეხვედრების ჩატარებას ღია დღეების სახით, სადაც მოვიწვევთ მშობლებს ბავშვებთან ერთად, ვათამაშებთ, გავართობთ და ანუ ისიამონები როგორც დიდები, ისე პატარები, ანუ ამის მცირე გამოცდილებები უკვე გვაქვს და ესეც როგორ არის, იცი რომ ყველა კუთხეს ქონდა რაღაც თავისთვის დამახასიათებელი რაღაცა თამაშობა სიტყვაზე რა. ესეც პრაქტიკულად იმ კულტურული დიდი, აი ესე ვთქვათ, მოზაიკის ნაწილი იყო, როგორც არის სიმღერა, კიდევ ერთხელ ცეკვა და შესაბამისად საბრძოლო ხელოვნება და თამაშობები. თამაშობები ამზადებდა როგორც საბრძოლო უნარების კუთხით, ისე ყოფითი უნარების კუთხით რა. ანუ ესე იყო რა, გოგონებისთვის მე რაღაც ასაკის მე სხვა თამაშობები იყო.
იყო ბიჭებისთვის, აი იყო თამაშობები, როდესაც ერთად თამაშობდნენ გოგო ბიჭები, რაღაც ასაკის მერე ცოტა დიფერენცირება ხდებოდა. მოკლედ ძალიან საინტერესოა და მიმართულებაზეც მუშაობთ. არი გეგმაში ლიტერატურის დონეზეც გამოიწეს? რა თქმა უნდა, ვაპირებთ რომ წიგნად დაიდოს და მე შემდგომ უკვე ასე თქვა საკმაოდ ბევრი საშრომი არის და ამას რასაც ჩვენ ახლა ასე თქვა მცირე ძალებით ვცდილობ, წესი და კანონით კვლევით ინსტიტუტები ემსახურები. ხო, აი ეგ რაღაცა იმხელა ენერგია და თუნდაც თანხობრივი რესურსი მიაქ ახლა. კი, გარკვეულწილად გვაქვს დღევანდელ დღეს მხარდაჭერა როგორც ქალაქის მერიისაგან, ისევე სპორტისაგან. ვერა კარგია, ვერა კარგია. ხო, რა თქმა უნდა, ასევე რა თქმა უნდა სპორტისა და ასე თქვა კულტურის სამინისტროსგან გვეხმარებიან ამ მიმართულებების ასე ვთქვათ მხარდაჭერა გვაქვს მოკლედ რა, დარბაზის სახით, გარკვეული ღონისძიებების მიმართულებებით. აი ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც ბოლოს ჩავატარეთ ამაზეც მინდა ორიოდე სიტყვით, ახალ სახეობას პოპულარიზაცია დავიწყეთ, ეს არის კრიობა და ამის კრიობა. კრიობა. ანუ ქალაქური კრივი, მოკლედ ესე ვთქვათ რა. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან ღირსშესანიშნავი დღე, როდესაც ქალაქის მარჯვენა და მარცხენა სანაპირო იყრიდა ერთმანეთს და მიდიოდა მოკლედ თავპირის უტრევა. მაგარი ღირსშესანიშნავი დღე იყო, წელიწადში ერთხელ. მაგარი. ანუ მაგრამ ეხლა რა იყო აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეს არის ძალიან საინტერესო სახეობა თვითონ რა. გრიშაშვილს აქვს აღწერილი მოკლედ ერთ-ერთი ინციდენტის დრო, ინციდენტი, როდესაც ვერაზე, ასე ვთქვათ, 25-მდე ინგლისელი და მოკლედ ინგლისელი სამხედროები იყვნენ ჩამოსულები და ცოტა შეზარხოშდნენ და გამოვიდნენ და სასტუმრო საქართველოს წინ ქალაქელების ასე ვთქვათ ჰუკებით და აბერკოტებით გაჩიშვა და ინგლისური კრივი. ხო და ეს გაუგია დუბნის ყოჩებს. დუბნის ყოჩები ამ დროს იყვნენ ის ლიდერები, რომლებიც კაი დამწმელები იყვნენ და ვაშკაცები იყვნენ, ანუ არა მარტო მუშტითაც, არამედ ინტელექტითაც ფასობდნენ და ხუთი კაცი ჩავიდა მოკლედ 25-ის. ბევრი არ გინდაო. ბევრი არ გინდაო და ეხლა მაგათ ვანახებთ როგორ უნდა ხელების ქნევაო და ყველაზე საინტერესო იყო რომ მათ სამოს რო შეხედეს ესენი თქვა იმ ტრადიციულ კაბებში რო იყო. ამა თუ ხელს არ დავარტყამთო და ჩაუწყვეთ ხელები ჯიბებში და დაერივნენ თაურებით რა. და მე ეგრეთ წოდებული გარადაოი, ანუ პოლიცმაისტერი ეხვეწებოდა, ხელი მაინც დარტყი, თავებს ნორტყამთო და მე იმავდნენ. ნუ მე მოკლედ იმათმა იჩიულეს, რომ მაგარი პირადი იმათმა ჯერ იტირეს, მე იჩიულეს, რომ არა ჯენტლმენური ილეთებით გწევეს ეს ის პერიოდია, ესეთი ბოქსის პერიოდია, ხო ხდება, ესეთი კი არა, ესეთი ბოქსის პერიოდია. ხო და ამ დროს არიან ესეთი ტიპები წასულები, რომელსაც მაგალითად თაური ტყავს ცხენიდან ტიპი გადმოგდებული. და მუხის კარებს ანჯამები და როგლიჯავდა და სუპერგვირები ჩავიდნენ, ხუთი სუპერგვირი ჩაადგა, ბიჭო. ხო და შავდღეში ჩააგდეს. მოკლედ ეს ასე ვთქვათ, ეს რეალური ისტორია არის, მართლა არის აღწერილი, ეს არ არის რაღაცა ლეგენდა, მაგრამ ამ ქალაქურ კრივისთვის იყო დამახასიათებელი ის, რომ როდესაც მოწინააღმდეგე დაეცემოდა, ძის ბრძოლა აღარ გრძელდებოდა, ანუ თუ დავარდებოდა, აღარ ეკარებოდნენ ერთმანეთს და ჩვენს გარკვეულწილად ეს ტრადიცია ავიღეთ და შევქმნით ასე თქვა ახალ სახეობას ჩაუყარეთ საფუძველი ქალაქურ კრიობას, რომელიც ასე თქვა ზუსტად ამ პრინციპებით, ეხა თაურის ჩარტყმები რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ძალიან ტრავმულია, მაგრამ დანარჩენი ლიდაყვები გახსნილი ხელი არის, ანუ ჩოხაგაცვია, რომ გდებები შეძლო, რაც ეფექტურობას გაძლევს და ლამაზია, რა თქმა უნდა, მაგას ცალკე ასე ვთქვათ შეფასება ეძლევა გდებით ნაწილს და ნუ ჩვეულებრივი მე რა ნებისმიერი დარტყმა იდაყვის, გაშლილი ხელის, მუშტის, მუხლის, ყველაფერი მოსულა რა და საკმაოდ ეფექტური ბრძოლები გამოვიდა. მე თვითონ შეაფასოს მაყურებელმა, ვისაც დააინტერესებს, გადავიდეს ლინკზე და ნახოს და ვაპირებთ ამ ტრადიციის და ამ კულტურის განვითარებას, რომ თუ ყველ ვიღაც ყველამ შეძლო რაღაცა პოზიციონირება თავის თავად და ჩვენს გვინდა რომ ჩვენ შევძლოთ გავაკეთოთ რაღაცა ახალი რა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნუ მხარდაჭერა მერის მხარდაჭერით ჩავატარეთ ეს პირველი ჩემპიონატი, საკმაოდ კარგი და დინამიური ბრძოლები მივიღეთ, მიუხედავად იმისა რომ მებრძოლები საკმაოდ ახალგაზრდები იყვნენ, მაგრა გულიანად იჩხუბეს ყველამ და
აქტიკულად იქ წაგებული და მოგებული არ იყო, ყველამ კარგად იომა ვაშკაცურად და ფიქრობთ, რომ ეს ის მიმართულება, რომელსაც ასევე გავაგრძელებთ და შევეცდებით, რომ ძალიან მაგარია. ანუ რეალურად რო აღვქვათ აი ესე რა, ანუ როგორც შენ თვითონ ახსენე ხო, ხდები აი ცეკვა, სიმღერა, არაფრით ნაკლები არ არის კულტურული კოდის დემონსტრაციისთვის და რეტრანსლაციისთვის სოფლიოსთვის, რომ ესეც ჩვენია, ისტორიულია, მითუმეტეს თუ ესეთი ტრადიციული ფორმაა შეფუთვის, იქ ჩოხა, იქ რაღაცა იდეალური ფორმა, კიდევ ერთი სიტყვაზე რაღაცა გასროლისთვის ქვეყნიდან სახელის. იდეალური ფორმა. აი ერთს დავამატებ კიდე ამას, რომ ქართულმა ჭიდაობამ პრაქტიკულად დღევანდელ დღეს რაც გვაქვს ძიუდო და სამბო პრაქტიკულად შეავსო და ვერ შევძელით იმ ჩვენი რეალური უპირატესობის ჩვენება, რაც გააჩნია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის ქართული გდებების მთელი კასკადები, რაც იყო დამახასიათებელი ძირითადი ამოსმულები, სარმები, ნამგალები აი ქართული ჭიდაობისთვის, რაც იყო, მაშინ ძიუდოს ეს არ ქონდა. და მე რო ვერ ხდებოდა ამისი დაცვა, პრაქტიკულად მათ შეიწოვეს, თავის სახელებად გადააკეთეს და დღევანდელ დღეს ქართული ჭიდაობა დარჩა ყოფით მდგომარეობაში, როდესაც დღეს ძიუდო, რასაც ჭიდაობს თავისი ფორმით, ხო, არის ქართული ჭიდაობას, რომელსაც ჭიდაობდი ჩვენ საუკუნეების განმავლობაში. ანუ ფეხში ხელით არ შევდიოდი წელში, გამართულები ვიყავი და მაღალი და ლამაზი ჩვენების დემონსტრირება ხდება რა. და პრაქტიკულად ეს ქართული ძიუდო სკოლა გენეტიკურად ეყარდნობა იმ, ანუ ქართულ ჭიდაობის გენეტიკას ეყარდნობა და ამის საფუძველზე ხდება. ამის საფუძველზე ვართ ეგეთი მაგალითი ალბათ. არაფერი ახალი ჩვენი სხეულისთვის არ ხდება იდეა. ანუ ჩვენ იმდენად გვიდევს ეს, რომ ვიღა საში ეს იმდენად კარგად ჯდება, რომ რა თქმა უნდა ძალიან კარგად და თავისუფლად აკეთებს. რა, ნუ ეხლა იმასაც ვიტყვით, რომ ყველაფერი ვითარდება და ნუ დღევანდელ დღეს, ანუ იმ მდგომარეობამდე განვითარდა, თუნდაც იგივე ძივდო, რომ რაღაც ფენომენალური გდებების კეთება, თუმცა კიდევ ერთხელ ამ აი 50-იან 60-იან წლებში, როდესაც ჩვენ კიდე აი პრაქტიკულად ზუგარო კანოს მოსწავლეები ჩამოდიოდნენ და აქ ჭიდაობდნენ რა, და ეხა გორელი და ხაშურელები რომ მოიგდებდნენ ხო და ამოატრიალებდნენ ხოლმე ლაფეტივით, გიჟდებოდნენ, იმიტომ რომ მათში ესენი თავისი ამბიციით მოდიოდნენ ხო და მე ხედავდნენ, ხო აი ჭიდაობა ჩვენია და ამ დროს ხედავდნენ, რომ თქვენი კი არა, ესენი ვინ არიან ხო, რა დღეში გვაგდებდნენ, ჯიგარი თოხს დააგდებდა და აი ცეშე ხო ხელზე თუ აი ამომოდი და წავიდა, და ამოატრიალებ და ამ შენ რაღაცა ამბიციით ახსოვს და იაპონია. ამიტომ აი ზუსტად მაინც იმას ვიტყვი, რომ ქართული ჭიდაობის სკოლას ყველა აღიარებს მთელ მსოფლიოში და ჩვენი ნაკრები წარმატებით ახდენს ამ ჩვენი გენეტიკური უპირატესობის დემონსტრირებას. და ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენც გვინდა რომ რაღაცა ჩვენი წილი შევქმნათ ამ სახეობის, ამ კრიობის მიმართულებით და იმას ვამბობ, რომ ძალიან კარგი ბრძოლები მივიღე და შემდგომშიც ფიქრობთ, რომ ანუ კარგი კოლექტივი შევკარით იმ კუთხით, რომ ყველას მეტნაკლებად ყველა დაინტერესდა ამ სახეობაში ჩართულობით, ვინც ასე თქვათ პოზიციონირებს ამ საბრძოლო ხელოვნებაში, კიკბოქსის წარმომადგენლები, თქვათ კარატის შერეული ურთაბრძოლის და ასე თქვათ ვეპატიჟები ჩვენს მხარეზე და თუ გვექნება მხარდაჭერა და შევძლებთ მებრძოლებისთვის, ასე თქვათ, ნუ დღევანდელ დღეს სპორტი გახდა გარკვეულწილად შემოსავლის წყაროდ, ჰონორარების ისა ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი ბრძოლების და კარგი სახეობის შექმნა შეგვიძლია ვარ მაგ ამბავში. მოდი ასე ვთქვათ, ესე იგი როგორც უყურებ, ეს არის კარგი დასაწყისია რა, კარგად დაიწყო ყველაფერი და კარგად დავსტარტეთ. კარგი სტარტია ხო რა, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ სტარტია, ყველაფერი კიდე წინა ამ თავი კარგი ბრძოლები და კარგი ეტაპები. კი ბატონო. იცი რა მითხარი, მე მახსოვს ვარჯიშზე ჩემეს მაკონჩი უნიკალურია რა ხრიდოლი, ანუ ვარჯიშზე შეიძლება ჩვენი ხო, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებოდა და იმიტომ ხდებოდა ეს. ყოველ ვარჯიშზე მივდიოდი და იქ იყო სხვადასხვა ესე რა კუთხეები, სვანური, მეგრული, ასე შემდეგ, ხმლები და კიდე ბევრი რაღაცეები რა, შეიძლება სახელებიც არ მახსოვს. და გვასწავლიდით ინდივიდუალურად კონკრეტულად ამ იარაღის გამოყენებას. თუ შედის ეს სასწავლო სისტემაში, ანუ იმის გარდა რომ თქვენ შეგიძლიათ სიტყვაზე სპორტის სახეობას დაეუფლოთ, ანუ ერთადერთი ადგილია, სადაც შეგიძლიათ ალბათ თან ისწავლოთ ხმლის და მილიონი სახეობა აქვს, თურმე მე არ ვიცოდი, გამოყენებ. ძალიან ბევრი. ნუ ესე ვარ ჩევდი ხოლმე, რომელი ხმალი მინდოდა თუ რაღაცა. კი, ანუ რა თქმა უნდა, გარკვეული ეტაპები ისწავლება, თუმცა მე შემდგომ გარკვეულ ასაკს როდესაც მიაღწევს, ანუ ჩვენც ვეძებთ იდეალურ ფორმას იმისათვის, რომ
სასწავლო პროცესი მისადაგებული იყოს თანამედროვე მოთხოვნილებებს, რა მოდი ესე ვთქვათ რა. და ამიტომ ჩვენ ძირითადად საბაზისო მოსამზადებელო პროგრამაში ვდებთ იმ ფიზიკური უნარების განვითარებას და იმ თქვა ჭიდაობის გდებების დარტყმითი ტექნიკის განვითარებას, რაღაცა ეტაპის დონეზე ვრთავთ ცივი არაღებთან ურთიერთობას და მერე თქვათ, როდესაც მიაღწევთ 13-14 წლის ასაკს, მერე მას უკვე შეუძლია თვითონ შეუერთეთ იმ საჩვენებელ ჯგუფს, სადაც უკვე ფუნდამენტურად დაიწყებს ამი არაღებთან ურთიერთობას რა. აქედან გამომდინარე, ესე კონკრეტულად ძალიან ძნელი არის, აი როგორ გითხრა, ყველა იმდენად ბევრი არის, რომ ასე თქვა ყველაფრის ჩადება წარმოუდგენელია. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ჩვენ მოსამზადებელ პროგრამაში მიყვავს შერეული ორთაბრძოლების მიმართულებით რა, ბავშვები გამოვიდნენ უნივერსალური მებრძოლები, პლუს ამას ემატება ტყესთან ურთიერთობა, რომ უნივერსალური არა, ხო, ისწავლოს ელემენტარული უნარები იცოდეს ბავშვმა ამავდროულად და ანუ თამაშობების კუთხით გარკვეული უნარების ჩაშენებას ვცდილობთ რა. ანუ მაქსიმალურად ასე თქვა, ჯერ კიდე არა გვაქვს ჩვენ რა დასრულებული და ეს ყოველთვის განვითარებადი არის და ყველა სახეობა ცდილობს რაღაც იდეალურ ფორმამდე მივიდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრად მწირი შესაძლებლობები გვაქვს იმათთან შედარებით, ანუ ჩვენ არა ვართ კვლევითი ინსტიტუტი, ჩვენ ვართ ენთუზიასტები რეალურად რა. და თუმცა ამის კვალობაზე მაინც რაღაცებს ვახერხებთ და მეტნაკლებად გამოგდის კიდეც რა, იმიტომ რომ ნუ გვიყვარს ეს საქმე, თითოეულ მათგანს ვინ ჩართული არის, მიუხედავად ხარ რამდენი წელი გავიდა, 14 წელს ვიყავი, 30 წელი გავიდა. არ არის პატარა დრო გასული. უცებ გადათვალე ხო და პატარაც არ ამბობ, 30 წელი. 30 წელი გავიდა პრაქტიკულად და დღევანდელ დღეს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ისე აქტიურად ვერა ვარ ჩართული, მაინც მაქსიმალურად ხომაგობ, მაქსიმალურად პროცესებში ვარ და ვცდილობ, რომ რაღაცნაირად ამ საქმიანობამ თავისი კვალი დატოვოს რა, იმიტომ რომ ჭირდება ეს ქვეყანას მეეს აუცილებელია, აუცილებელია. ადამიანი, რომელიც სიტყვაზე დასრული ადამიანი და გადაწყვიტა, რომ შეისწავლოს კონკრეტულად, აი ინტერესი აქვს ვიღაცას, რომ აი ხმლის ხელოვნება მინდა ვისწავლო, არის შესაძლებლობა რომ მოვიდეს და კონკრეტულად ამ მიმართულებაზე იმუშაოს. კი, არის ამის შესაძლებლობა, საჩვენებელ ჯგუფთან მოუწევს მას ურთიერთობა, რა თქმა უნდა, მას უნდა ქონდეს რაღაც გარკვეული საბაზისო მოსამზადებელი ეტაპი გავლილი. თუმცა მიუხედავად ამისა, თუ არა აქვს და ძალიან მოწადინებულია და მონდომებული არის, არის შესაძლებელი, რომ ვთქვათ, ჩაერთოს იმ კოლექტივში და ნელ-ნელა გამოზარდოს თავისი თავი და გავიდეს რაღაც ეტაპამდე. და მე შესაძლებელია. კი, რა თქმა უნდა, შეუძლია. ძმებო და ირაზმე. მაგრამ როგორც ვიცი, აი ეს კავზე ბეჭედზე რო საუბრობდით რა, ის იყო ის ერთეულების ხვედრია? ეგრე მარტივად არ არის ხო? მაგის ცალკე კურსი შეგვიძლია გავხსნათ. ხო, ცალკე ამბავია, ხო, იმიტომ რომ ძალიან მკაცრად აკონტროლებდით მახსოვს მაგას. არა, ნუ რეალურად ძალიან ვერაგი არაღია, იმიტომ რომ პრაქტიკულად თქვენი დამზადებით. კი, არის დამზადებენ ჩვენი მეგობრები. Ну, როგორ გითხრა ახლა, მაგას ჯობია კაცი მაგრად ზემო ვიდრე თუ ზეცხა. ბევრი, აუ, კი, ვიდრე ერთხელ და არ. ხალხო, რაზეა ახლა საუბარი, რომ იცოდეთ. აი, უბრალოდ შეხედა ბეჭედია, მაგრამ სურათები ხო ამონათ და აუცილებლად მიხვდებიან. მიხვდებიან, ანუ რა შეუულია და ძირითადად მაგის იმაგი იყო თავის ალაგში დასარტყმელი, ანუ. ხო, ხო, მაინც და მაინც რაღაც აქ დასარტყმელად არ გამოდგებოდა თავისთვის. ანუ თავში პირდაპირ მოდიოდა თმიან ალაგში უნდა მომხდარიყო ძირითადი და მზიანის მიყენება, იმიტომ რომ ეხლა თუნდაც ჩაცმულ მდგომარეობაში ნაკლებად საზიანი, თუმცა დოლობა შეუულია გარკვეულწილად დაჭირგოს ხეული, მაგრამ ნუ მაინც თავი არის ეფექტური, ასე ვთქვათ რა. უცებ მოსაგვარებელი პრობლემას. მე მახსოვს, ყოველას მიქონდა ეხ ტყეში რაღაცა დანები და რაღაცები დავიზარით რა. თან ეგეთ ფილმზე იყო მუშაობა და თქვენ გააძრეთ, ყოველას ქონდა თქვენი დანები, მახსოვს. არა ერთი თან, ასორტიმენტი, ესე გაშალეს თუ რაღაც. და გავჩერდით, ხო, სხვადასხვა დანიშნულები და მახსოვს ლაზარემ თუ არ ვწდები მოკითხვა. რაღაცა დანა ამოიღო, ჩვენიაო, ჩვენი გაკეთებულიაო და ლურსმები ეყარა, სანამ თაში ავიდოდით, გავჩერდით სახლთან. ხახო, ლურსმანს რა უქნა, იცი, ქინძი რო დაჭრა, ხო, იცი, ოღონდ ესე ცქელ თითის ისკელ ლურსმანზე, აბა ესე ქინძივით დამიჭრა.
როკითხე რა არის თქო რამდენიმე მეტალის წრთობით ხდებ, ანუ ეს ცალკე რამე მიმართულებაა კიდე? სამჭედლო მიმართულება კი არიან ჩვენთან ადამიანები, მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება რომელმაც დაიწყო კახა იყო ეს გახსნა ასე ვთქვათ რა, ეს კულტურული მიმართულებები, როდესაც საბრძოლო ხელოვნებების მერე რაღაც წლების მერე გადაერთო ამ ჭედლობის მიმართულებით და პრაქტიკულად დამის პოპულარიზაციაც მოხდა. მანამდე იყვნენ რა თქმა უნდა ოსტატები, რომლებიც გარკვეულწილად მუშაობდნენ, მაგრამ იმ პერიოდში მოხდა ასე თქვა აი ძალიან წინ წამოწევა და აუცილებლად ახლა ელიზარაშვილებზე რო ვთქვი, განმეორდები რომ ჩვენ ქონდა ძალიან უნიკალური ლითონთან მუშაობის კულტურა. რა თქმა უნდა, ეს განაპირობებდა იმას, რომ თუ კარგი იარაღი არ ქონდა, ბრძოლაში ვერ იქნებოდი წარმატებული, ხო? შესაბამისად დღევანდელ დღეს ჩვენთან მეგობრობენ ის მჭედლები, რომლებიც ასე ვთქვათ ამ კულტურული ხაზით პოზიციონირებენ და ასე ვთქვათ ეს მიმართულება ესე პირდაპირ ჩვენთან კვეთაში არ არის, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ურთიერთობთ მაგ ადამიანებთან და ეს ლითონის დამუშავება დღევანდელ დღეს სოფლიოში ძალიან ტრენდული გახდა, იმიტომ რომ ყველა ცდილობს რაღაცა თავის ის შექმნას. და ჩვენ როგორც გითხარი, ყავს რამოდენიმე მჭედელი, ვისთანაც ურთიერთობთ, რომლებიც ამ ძველი არაღებთან მუშაობენ. ერთ-ერთი არის ზაქრონონიკაშვილი, რომელიც უნიკალურ, რა ვიცი, ლითონის, ასე თქვა, ჯავარის ნივთებს აკეთებს. ძალიან მაღალი დონის სპეციალისტია და არის რამოდენიმე ესეთი კარგი მჭედელი, რომლებიც ქმნიან ძალიან უნიკალურ ექსკლუზიურ არაღებს. შემშვალოდ გიცდია. კი, როდესაც იყო ძალიან საინტერესო პროცესია და ძალიან ისეთია. Ну, რთული რა თქმა უნდა და ძალიან ისეთია ცეცხლთან და ლითონთან მუშაობა, ძალიან ისეთ ენერგეტიკულად სხვანაირი ტიპია რა. ანუ შენი რამე ეგეთ გაკეთებული შენივე იარაღის ტყვეზე რაღაცა. რაღაცები ვცადე, მაგრამ ეხლა ბევრი არაფერი არ დამრჩა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ძალიან კაცური ურთიერთობაა რა ლითონთან მუშაობა. ლითონ პროფესიაც ეგეთია, კი. ხო, აი რაღაცნაირი ისეთ სხვა ენერგეტიკას არის, იმიტომ რომ აი სტიქიებთან ბრძოლო პრაქტიკულად, სააკე აქ რკინა, აქ ცეცხლი, აქ წყალი, ანუ ეს სუფთა საბრძოლო ხელოვნებით რომ მიუდგე, აი ეგეთი ისაა გაქ რა, საკრალური. აი სამურაებს როგთ ხო იცი ეს თავის კატანასთან ურთიერთობის, აი და ხოლმე ისინი თვითონ არ ჭედავენ ხო, მაგრამ შენ იმათ უჭედავენ. ხო, იმას სპეციალურ სტატი, მაგრამ ის უკვე ამ ეს იარაღი ხო იმ ენერგეტიკას ატარებს რეალურად, ხო? რა თქმა უნდა. და მე ამ ენერგეტიკას უკვე განსხივოსნებას აკეთე, ანუ გადააქვს ეს ენერგეტიკა, აცოცხლებს უკვე ოსტატი თავის ხელში და მქონდა შეხედულება, ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო და ნუ დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ მომხრო არიან სპეციალისტები, ძალიან კარგი ბიჭები არიან. მაგაშიც მაგრები ვართ მეგობრებო. მე ჩემი თვალით კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა მე კარგი დანები მაქვს, არაერთი ფანი ვარ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ იმ დანამ რაც იკადრა იქ, ნუ აი მეორე დანა კინძივით გათალა, ეგეც აი ფურცელს რო ჭრიან ხოლმე, სამზარეულოს რეკლამები რო არის ხო, ეცე ფურცელს რო ჭრიან ხოლმე და აი ეგრე დაჭრა ჩემი დანა და ჯერმე წინა რო დანა რა თქონდა და მე რომ მივხვდი ის რა ლითონზე იყო ლაპარაკი, რომ ეთქი რა მაგარია. ქალებზე საუბრობდით ამ სპეციფიკაში რა, რამდენად ხშირი სტუმრები არიან და რამდენად ანუ ეს თყვეზე ბავშვობის ასაკიდან ვინმე თუ უკვე ჩართული არიან 6-7 წლის გოგოები. გოგონებს რაც შეეხება, ზოგადად ტრადიციულად ნაკლებად ხდება ხოლმე ეს მსგავს სახეობებში, უფრო გოგონები მოიაზრებიან რაღაც ცეკვას, იმღერის და ინსტრუმენტებზე დაკვრის, თუმცა დღეს ეს სპეციფიკა შეიცვალა ჩვენთან. იყო რამოდენიმე გოგონა დღევანდელ დღესაც, აი ეს უფრო გენდერი მამაკაცების მხარეს არის, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, გოგონებიც არიან დღევანდელ დღეს, ვთქვათ, ну ეხლა რაოდენობაში გამიჭirdება, მაგრამ მეტნაკლებად თუ სწორად აგებული სასწავლო პროცესი გაქვს, აი შობლებმაც არიციან სად უნდა წაიყვანონ სწორად ბავშვები და რატომ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იმის მაგივრად რომ ჩვენ გონია რომ ჩვენი ბავშვების განვითარება ხდება რეალურად სამწუხაროდ არასწორი განვითარების შედეგად, უფრო მეტ ტრავმებს იღებენ, რომლებიც პატარა ასაკში არ ჩანს, მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად მეორე თავისთავად ავლენს ხოლმე. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ პროგრამა ისეთი ჰუმანური ფორმით გადავაკეთოთ, აი იმიტომ თქვი რომ ის კლევითი ნაწილი რაც გვაჩვენა რომ რამდენად რომელ ასაკებში რეები უნდა განვითარდეს,
ჩვენ ვცდილობთ ამის ასე თქვა დანერგვას და მე გარკვეულწილად ვცდილობთ მშობლებთან სწორად გავაგებინოთ, რომ ჩემპიონობა პირო იმ რაღაც საწყის ასაკში კი არ არის მნიშვნელოვანი, არამედ ბავშვისთვის სწორი ფიზიკური განვითარება უფრო პრიორიტეტულია, ფსიქოლოგიური მათ შორის და ფიზიკური, რომ ჩვენ მივიღოთ ჯანსაღი და მერე შემდგომ მან შეძლო უკვე გადაწყვეტილების მიხედვით გინდა სიტყვაზე გააგრძელოს ამ სახეობაში, გინდა სხვაგან გადავიდეს. ამიტომ გოგონების მიმართულებით ცოტა სიმცირე გვაქვს, თუმცა აი გარესობაში არიან თა ბენდერი და დაცულია ტყეში სიარულის კუთხით. და ასევე ერთ-ერთი მიმართულებას, რასაც ახლა ალბათ იანვრიდან დავიწყებთ, გოგონების თავდაცვის მიმართულებით. მე დაშერო საუბრობდით მაგაზე. ხო, ანუ აქ წამოვიდა ის, რომ რაღაც გარკვეული ცოდნა რომ დაგროვდა, ну და პლუს სამწუხარო პრეცედენტების სიმრავლე რო იყოს, რატომღაც გამიშთა შინაგანი პროტესტი, რომ რაღაცა შექმნილიყო. ამას მე ახლა ახალ ველოსიპედს არ ვიგონებ, ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს და თვალს ვადევნებ როგორც საქართველოში, თუმცა მე ვფლი რომ ცოტა სხვანაირად უნდა ამ საკითხს მიდგომა, მე ვფიქრობ და რატო ვამბობ ამას, იმიტომ რომ ეს პროგრამა თვითონ მე რასაც როგორც უნდა იყოს აგებული, ვფიქრობ პირველ რიგში ფსიქოლოგიური მომზადებიდან უნდა დაიწყო რა, რომ ადამიანმა შესაბამისად შეძლოს არა რაღაც კონკრეტული ილეთის დემონსტრირება, არამედ პირველ რიგში იყოს შინაგანად ფსიქოლოგიურად ცოტა უფრო სტაბილური, იმიტომ რომ თუ შენ არ აგაქვს შინაგანი მზაობა, რაღაცა გააკეთო, მე შენ გარედან რაც არ უნდა გასწავლო რაღაცა ექსტრემალურ სიტუაციაში ამის რეალიზებას ვერ მოახდენ. თან ძალიან პოპულარული გახდა თქვა ბოქსზე, კიკბოქსინგზე, თუმცა კიდევ ერთხელ ქუჩაში მომხდარ პრეცედენტებთან ეს სახეობები არაეფექტური არის რა, იმიტომ რომ კრივში და კიკბოქსინგში შე რო შეძლო წარმატებული გახდე, რამოდენიმე რაღაც წელი გჭირდება იმისათვის, რომ შენ დასვა დარტყმა ისეთი, რომ შენზე რაღაც აგრესიი წამოსული მამაკაცი გააჩეროს ქალმა. ამიტომ ორ ნაწილად არის, ერთი რომ პირველი ფსიქოლოგიური მოსამზადებელი სავარჯიშოები არის, სადაც ცდილობენ, ანუ სწავლობენ საკუთარი თავის მართვას, ბალანსის მართვას და ასე შემდეგ, ან წონასწორობა რო რაღაცა ისეთ ექსტრემალურ სიტუაციაში. მერე შემდგომ უკვე იმ დაუცველ ალაგებში მოულოდნელი და ეფექტური დარტყმების მიყენებას სწავლობენ, რომელიც არ მოითხოვს დიდ ძალას, ასე ვთქვათ, და რაც ყველაზე მთავარი არის, მაქსიმალურად ფიქრობ, რომ პირველ რიგში ადამიანმა უნდა ისწავლოს, რომ არ უნდა მოხდეს ესეთ სიტუაციაში, ანუ პრევენცია უნდა მოახდინოს, თუმცა თუ მოხდა და ვერანაირად ვერ მოახდინა ასე ვთქვათ გარიდება ამ პროცესისგან, მაშინ შესაბამისად ეფექტურად მოახდინოს თავდაცვა რა. ასე ფიქრობ, რომ დავალაგებ ამ სისტემას და მე ვთვლი, რომ ძალიან ძალიან მაგარი იდეა. სამომავლოდ ნახოთ როგორ იქნება. სამწუხაროდ აქტუალური იდეა. ხო, სამწუხაროდ, მაგას ვამბობ, ანუ ამაზე მაქვს ლაპარაკი, რომ ძალიან ცუდია, რომ ამაზე გვიწევს, თუმცა ანუ რეალობაა და საქართველოში ახლა ექსკლუზიურად არ ხდება, ყველგან ხდება ეს, მაგრამ კი, კი. Ну, გამოჩნდა, რომ რატომღაც ჩვენთან სიმრავლეში არის ეს ყველაფერი და შევეცდებით, რომ ა ისე ვქნათ რომ აღარ იყოს, ხო, ისე იყვნენ დაცული ქალბატონები და ისეთი საშიშები გავხადოთ სიტყვაზე, რომ მსგავსი რაღაცა თავში იდეა აღარ მოუვიდეს. ერთი თვალი შემოხედვით. კი ბატონო, იქ გასაგები იყოს, რომ ამას შეიძლება ხორხი ამომაგლიჯოს. ხო, წაგიხდინოს ყველანაირი სულ. იცი რა მინდა კითხო, ბოლოსკენ გავდივართ ნელ-ნელა. მე მახსოვს ვარჯიშების სპეციფიკა. რელიგიური კუთხით რო განვიხილოთ რა რაღაცა. ძალიან რიტუალური ვარჯიშები ქონდა. კიდე ერთხელ ვუძახი, მე ცალკე თქვენი ვარჯიში არ მინახავს, მაგრამ ჩვენ როცა შემოვდიოდი დაახლოებით 12-13 კაცი ვიყავით ხოლმე, იყო რაღაცა რიტუალური. პირველ რიგში ძალიან მკაცრად კონტროლირდებოდა ლექსიკონი, რა ეგ მახსოვს, იმიტომ რომ 1-4 ჯერ ისე მომხდა. ისე მომხდა ხახო კუჩის თავში, რომ ვერ აგიხსნათ. ანუ რას გულისხმობ? გაგვაფრთხილეს პირველივე დღეს, რომ მისალმება იყო ქართული ტრადიციული ხელის ჩამორთმევა მხარზე კოცნითაც და ასე შემდეგ. ეს პირველი, ნუ ხო, ნუ აი ძალიან ძალიან ისეთი თვალშისაცემი რაც იყო. მერე გითხრეს, რომ ბილდ სიტყვაობა დაიმთან წარეა ბევრი რაღაც და ხადახან გინდა ხოლმე რომ შენ, მაგრამ არა, ანუ დაივიწყეო და ჩვენ ეს ისე გავატარეთ რა მსახიობურად, ნუ ხო, კაი, ორ ვარჯიში დაავიწყდება თუ რაღაც და როგორც კი პირველი ბილდი სიტყვა ჰაერში გასროლილი, ხო, ცეთ კივილისგან აგ მოხდა, იყო ესეთი ძალიან კეთილი სახეებით და ვისაჯეთ. ანუ დასჯა ეხა რაღაც ხარ, ანუ ყველას ქონდა ერთი ესეთი მირტყმა რა. და მე ესეთი მირტყმა ეს რომ ხვდები რომ მოდი საერთოდ გაჩუმდი რა, ანუ აღარა მოიღო ხმა. მე კიდე მახსოვს რომ
ლოცვის მამაოჩონოს ისიც იყო დაწყებამდე თუ ბოლოში ეგაღარ მახსოვს. ეს კონკრეტულად თქვენ მოიფიქრე და ინტეგრაცია გაუკეთეთ? ხო, ნუ გარკვეულწილად ეს იყო ჩვენი მხრიდან წამოსული, რომ რაღაც განსხვავებული ხო მაგალითად იაპონურ საბრძოლო სისტემებში რაღაც თავის დაწყისი აქვს და შესაბამისად ჩვენი სურვილი იყო და გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ თუმცა კიდევ ერთხელ ამბობთ, ამითი არც გამიჯნა არ ხდება და არც არავის არ ზღუდავს, შეიძლება მოვიდეს ადამიანი, რომელიც უარ იყოს რელიგიური აღსარებლობის მატარებელი ქრისტიანული, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთვის ეს კულტურული ნაწილია და ქართულს ვეძახით, მივიღეთ რაღაცნაირად ესეთი გადაწყვეტილება, რომ ლოცვით დაგვეწყო, ლოცვით დავამთავრე, კაი საქმეს იწყებ ლოცვით, ლოცვით ამთავრებ რა. ხო და აქედან გამომდინარე, რაც შეიძლება ლექსიკას, ნო, რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი ენერგეტიკა აქვს, ცხოვრება შეიძლება იყოს, მაგრამ დარბაზი მაინც ისეთი ველი არის, სადაც მაქსიმალურად უნდა შეეძლო, რომ პოზიტიურად დაწყებული, პოზიტივით შეეცო და ამიტომ ეს, ნუ, ხალისობით ვიხსენეთ, ხო? მეც თქვენ თვითონ ხალისობით, ამა ჩვენ კუჭის თავებს გითხეთ, ეგა. ხო, მაგრამ მე ხო ჭიჭინაძე გახსოვს დავითი, ქე რა? აუ ჭიჭის მოხდა 1-3 ჯერ ისეთი. ვაიმე. ვაიმე. ანუ ყველაზე მაგარ პროცესი რა იყო, ცი, ერთი თვის თავზე რომ მივხვდით უკვე რომ რაღაცეები შეიცვალა ჩვენშიც რა, ანუ უფრო გამძლეები გავხდით ჭყარებში. კი, არა, აშკარად დაგეთ. რაღაცეებს რომ აი რომ გამოგდის რა, რომ იწფებს რაღაცეები გამოსვლას, აი ისეთი кайფი იყო, ისეთი და კიდე რა მახსოვს, ცი, გრუშას რო ხარ მიჩვეული რა, ანუ გრუშებიც იყო, მაგრამ კედელზე ხედავ რომ საბურავებია რა, დიდი ტრაქტორის რაღაცა საბურავებია, ხო, კამაზის რა მიჭედებული და მეთქი ალბათ მიჯახებისთვის რო ანუ ის არის რა, რინგის პრინციპი თუ რაღაც არისო, მეგობრებო, მიჯახებისთვის, ანუ იმდენი ქონდა ნარტყამი, აი ტრაქტორის საბურავის სიმკვრივე წარმოიდგინეთ, იმდენი ქონდა ნარტყამი, რომ გაუჩუკივით იყო, ხო ხო? ამას ურტყავდნენ მუშს რა? მეთქი რა საკე, თან განახე თათმანით, არავის არის ხელთათმანი, არა, უნდა გამაგრდეს ზვალიო და ხო ეს ერთს რომ იარტყავ და აა ესე რომ დარბიხ. საოცარი ვარჯიშები იყო. მადლობა იმ პროცესებისთვის მართლა, იმიტომ რომ მე მართლა მაგრად მახსენდება, შეიძლება 3-4 ეგეთი პროცესი მქონდა რაღაცა ბჭყალებში, წურთნების და ახალი გამოცდილების მიღების ცხოვრების, ცხოვრებაში პროფესიულად, რომელიც სუმახსოვს, სუმისწორდება, რომ გავიარე და ყოველთვის მზათვა, რომ აუ აი ეგეთი რაღაცა თუ იქნება, აუ ნეტა ჩავერთო და ჩავერთო. მე მთელი გულით გისურვებს, არმატებებს, დიდ საქმეებს აკეთებ ჩემი აზრით, ძალიან დიდ საქმეებს, ქართული ფონის და ბეკგრაუნდისთვის და კიდე რაღაცა კულტურის გატანისთვის დიდი საქმე არის. მთელი ის ადამიანები, ვინც ჩამოთვალე, მთელი ფედერაცია, ვინც შეგვერდით არიან და ვინც ამ საქმეს ემსახურებიან, მთელი გურით ბიჭებო, წარმატებები. ტრადიციულად ბოლო ნაწილზე მინდა გადავიდე, ესეთი რჩევები გვაქვს ხოლმე, მაგრამ სანამ ტრადიციულ ნაწილზე გადავა, ჩემი ტელეფონი ეს არის? კი, ეს არის ჩემი. აა, ჩემი. ჩემი ზონა. ჩემი ახა. ხო, ჩემი მეგობარი, კომპანია ახა. ამ ჩხუბებზე და ამებზე აქტუალურია, ბევრი გეიმერები თამაშებს, თამაშობ? კომპიუტერულ თამაშებს. ხო და მე გამწარებული გეიმერი ვარ, მეგობრებო, ხო იცით? ხო და ჩემი მეგობარი კომპანია მინდა აღნიშნო, რომაც ესეთი საჩუქარი გაიკეთათ, არის ესეთი გვერდი PlayStation Georgia, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ რაღაცა თამაშები ნებისმიერ კონსოლზე, ასევე რაღაცა ინვენტარი და რაღაც რაღაცეები. ხო და რადგანო ესეთი ბაზა ყავსო გეიმერებისო, ჩვენგანო საჩუქარიო და ესე იგი, ესეთი საჩუქარი არის. მოგწერონო, პეიჯი აღწერაში იქნება, ეხა ამონათ და მათი ლოგო. თუ შეხვალთ და ვარდოსანიძეს პრომოკოდით გააკეთებთ ესეთი რამე შენაძენს, რომლის ღალობითაც მიიღებენ 100 ლარიან ფასდაკლებასო Razer-ის ჰედსეტებზეო. ეს 100 ლარიანი ფასდაკლება ჩემგან თქვენ და 20 ლარიან ფასდაკლებას ნებისმიერ პროდუქტზე, რომლის ფასი იქნება 100 ლარზე 100 ლარი ან მეტიო. ეს პრომოკოდი საჩუქრა ჩემგან, გაჩეკეთ. ძალიან მაგარი ხარისხის უზარმაზარი არჩევანი, ასე რომ PlayStation Georgia ჯერ მადლობა რომ არსებობთ და გეიმერებს გვერდში უდგახართ. ტრადიციული ბოლო ნაწილი, ეს არის რჩევები ხოლმე, დავით. ვირას ურჩევს რა, ვიღაცა ფილმე, მე ძირთად ფილმებს ურჩევ ხოლმე რა ადამიანს. აი, სიტყვაზე ბოლო, ან ცხოვრების მანძილზე, ან ბოლოს თუ ნახე სიტყვაზე, სამი ფილმი რო ჩამოვთვალოთ, შენ სახელს ამბობ, მე ესე ვაკეთებ, აქ პოსტერი ნათდება. ნებისმიერი რაც კი გაგეხარდება, თუნდაც ცხოვრების მანძილზე, თუნდაც ეხლახანს ნახე რამე. ა სამი ფილმი? სამი ფილმი. გნებავს ვიღაცა წიგს ტოვებს ხოლმე, ვიღაცა მუსიკას ტოვებს, ვიღაცა ანიმეს ტოვებს. ქაღალდის სახლი ერთი სერიალი რომ დაგასწრეს რამდენჯერ იცი? აი 2 მილიონჯერ ამონათ და ქაღალდის სახლი იყო, მე არ მინახავს, დაწყება უნახე უბრალოდ. მძარცველებზე რო ხო ეგარე? ხო და ნუ სანახავი მაქვს. ხო, სანახავი. თუ არ გინახავს, უნდა ნახო. რამდენიმე სერია ნახე და ის ქონდა ზაფხულისთვის გადავდებ ამბავი რო ხო დიდები რო არ დიდი სერია, მეთქი ზაფხულისთვის გადავდებ. სხვა სამი.
სი ანუ ხედავ ერთი სი არა მოგვინათებია ვიცი ეგ სერიალი ბრომები რო არიან ქუჩაში რომ მოძრაობენ ხო საინტერესოა და სხვათა შორის ძალიან საინტერესო და აქვთ საბრძოლო სისტემები წარმოჩინებული ანუ ბრმების სპეციფიკაზე თითქოს მორგებული სადაც სუფთა ტაქტილური შეგრძნებების და სმენითი რეაქცია მაგას კარგად იფიქრეს ანუ ქორეოგრაფია რა მაგრამ მაგრამ ნაფიქრი და მაგრამ მომეწონა ეგ სახეობა მევასება მაგრამ უმამო არა მაგარი კაცია ტყიურ კაცა აი სუპერ კაცა პირველი ამოვანათოთ სერიალის C. მეორე სეზონი გამოვიდა ახლა მე მგონი. კი, მეორე სეზონი დასრულდა. აა, დაჟ დასრულდა. პირველი არის სერიალი C. კი, ბატონო. შემდეგი. შემდეგი არის, რომელსაც უყურებ და ძალიან მომწონს Yellowstone. ეგ არ ვიცი აბრაზიანი. მაგარი არის, კევინ კოსნერი თამაშობს, თვითონ არის პროდიუსერი. ძალიან სერიოზული, კარგი ფილმი არის. თემა რაზე არის? თემა არის ძალიან დიდ ტერიტორიას ფლობს ოჯახი, ისტორიულად მოყვება და Yellowstone-ის ტერიტორიაზე. და მას ყავს რამოდენიმე შვილი და მოკლედ კაპიტალი ცდილობს ამ ტერიტორიის დათრევას, რომ თავისებურად მოეწოდა. სერიალი არის, ოღონდ ძალიან კარგი, ძალიან დინამიური. და ნუ მოკლედ დავაი არავის არ უთქვამს Yellowstone, ხო? მეგობრებო, მეორე სერიალი ა ბატონო, Yellowstone. აქ მე ნაჩდება ხოლმე. მესამე. მესამე სერიალი, მონდი ახლა რომელსაც უყურებდი ახლა გავიხსენო. ანუ ახლა რასაც უყურებ, ესე არის FBI რა, FBI. ეგრე ქვია FBI. ნუ ლოგიკურად FBI-ს რაღაც აქვს. ხო, ანუ რაღაც გარკვეული მიმართულებებით ხო ხდება რაღაცა ინციდენტები და მე ჯგუფებს ცალცალკე кейსებია თუ ერთი დიდია. ცალცალკე кейსებია. ნახტ ფაქტებზეა და ფუძნებული. ანუ არ ვიცი ხა, არ ამგონია ნახტ ფაქტებზე, მაგრამ ნუ კარგად თამაშობენ, კარგი შესრულებით არის და ნუ მე მომწონს ხო შემთხვევაში და უყურებ. FBI. თუ რამეა უნდა მოგწერო ხოლმე და ლინკებს ჩამი. მეგობრებო, ა ბატონო, მესამე რჩევა FBI. კაი, ჩემი სამეული მე სკლეროზი მაქვს, ერთ და იგივე რჩევები მაქვს ხოლმე ზედიზე და მე წივიან და კივიან ახალი ახალი. მე ვნახე ფილმები, რომელმაც ნუ რაღაცა კარგი შტაბეშტილება მოახდინა ჩემზე. პირველი გეტყვით, რომ ეს არის Ridley Scott-ის ბოლო ფილმი, უკანასკნელი დუელი, ეს ხوار გინახავს შემთხვევით. კი, ნახე. ძალიან კარგი ფილმია, ნამდვილ ამბავზია დაფუძნებული, შუა საუკუნეები. რაღაცა ფეოდალები ერთმანეთში როგორ იყოფენ მიწას მეფესთან მიმართებაში და ტიპზე არის რომელსაც ოჯახს წაუბილწავენ და დუელში გამოიწევს მის სიყმის თუ რაღაცა მეგობარს და ნუ მოკლედ იცი რა მომეწონა ამ ფილმში რომ ეს ხერხი ერთი და იგივე ამბავს გაჩვენებს სამი პრიზმიდან ანუ მეგობრის თვალით დანახული ამ თავარი პერსონაჟის თვალით დანახული და მისი ცოლის თვალით დანახული ერთი და იგივე ამბავი ხერხი ძალიან უცნაურია, ფილმი ძალიან კარგია. რამდენად დევს მე ცოტა პირატულ საიძზე ვნახე, მაგრამ დროც გავიდა, შეიძლება უკვე დევს. აი ეს არის პოსტერი, დევს, ხო? უკანასკნელი დუელი. ჩემი პირველი რჩევა ეს იყო, მეორე. ხო. Oldy, აი ესე ქვია ფილმს. Oldy, ანუ ასაკიანი. უმარტივე სიუჟეტია, ტურისტულ რაღაცა კურორტზე მიდის ოჯახი დასასვენებლად, პლაჟზე გადიან. და დრო კატასტროფულად სწრაფად რო გარბის რა ერთი წელი რო რაღაცა ერთი წუთია თუ ხახო ნუ აი საშინელი ფილმია ძალიან კარგი მსახიობები ძალიან კარგი სიუჟეტი თავიდან ცოტა გონია რომ ფენტეზი რაღაცა უცნაური მაგრამ ფინალში არ ყვევ რა არის და ძალიან მაგარია ფილმს ქვია Oldy ესეც ახალია მეორე და მესამე რა ვნახე მესამე ვნახე კორეული კორეული ცოტა აი Oldboy ვისაც გიყვართ, გენიალურია Oldboy და აი მისი ფინალის უცნაურობა თუ გახსოვთ, ფილმს ქვია Forgotten, დავიწყებული, ახალია, ძველი არ არის, ა ბატონო. პოსტერი, ეს არის ბიჭზე, რომელიც ახალ სახლში გადადის და ძალიან უცნაური რაღაცები ხდება. თავიდან გონია რომ ამაზი არის, ხოლო ფილმის ბოლოს დამირეკეთ და გეტყვით რა მოხდა, იმიტომ რომ მე 45 ჯერ უყურე რომ გამეგო საერთოდ რა მოხდა. ძალიან ძალიან მაგარი ფილმია, სამივე ისე ამონებთ. სამი სერიალი იყო დავითისგან, სამი ფილმი ჩემგან. უღრმესი მადლობა რომ მოხვედი. დაკავებული კაცი ხარ, ზუსტად ვიცი, გადარბენებზე. შენ და გილცაო და რა ვიცი. დამდეგიც მოდის ამასობაში რა და კარგი ახალი წელი. ამინ, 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 ამინ. კორონების და ჯანდაბების გარეშე ჯანმრთელობა ჩემო ძმაო, ყველაფერში წარმატება. შენ გვერდით ვარ თუ რამე დაგჭირდა იცი. გულით, სულით გვალეშიკობ. ეს იყო პოდკასტი არასერიოზული წლის ბოლომდე დარჩა ერთი პოდკასტი, მეგობრებო, გავწურავ, შინაურული პოდკასტი იქნება ბოლო და 22 წელი დგება და 22-დან ჩვეულებრივად გავაგზავნებთ, აღარ ვისვენებ მე მაპატიეთ რომ ერთი კვირა მოვტყდი, მაგრამ საქმეები იყო, ასე რომ რა გავაკეთოთ. საქმეები არის, არის ის, კი. გაკოცეთ ყველას ისე. კარგად. კარგად.
არა სერიოზული პოდკასტი.